მეგობრებო, მე ვარ მესტრაშა და დღეს გევლენებით ახალი სერიალით, რა, ანუ ახალი ვიდეოთი, ჩვეულებრივი car parking-ით, მოკლედ, ეს იყო სერიები, რომელსაც ადრე ვიღებდი რა, კაროჩე რა. მოკლედ, ადრე ვიღებთ რა ჩვეულებრივ car parking-ის სერიებს, მოკლედ და ვაგრძელებთ რა მაგ ჩვეულებრივ car parking-ის სერიებს, მოკლედ. ეგეთი ჯერ კლასი ვიყიდე, მოკლედ, პოლიციაში ახლა უნდა წავიდე რა, ვინც არ იცით, მოკლედ, წინა ეპიზოდებში დავიწყე პოლიციასთან მუშაობა და ეგ მანქანა მომივიდა ავარიაში და ახალი მანქანა უნდა გავაკეთებინო რა, კაროჩე. მოკლედ მაფიის ძმების ეპიზოდები ცოტა ხანი აღარ გამოვა, იმიტომ რომ არ ვიცი, მოკლედ შესვენებას ავიღებ რა მაგ ვიდეოებთან მაგ ვიდეოებთან დაკავშირებით, ესე რომ და ახლა, ხოლო ახლა მოკლედ წავედი პოლიციაში მე. ხო. ესე რომ მოკლედ ეს ვიდეო ავუყოვნოთ მაქსიმალურ ლაიქები, მოკლედ, რადგანაც ჩემ პოპულარული ვიდეო ყველაზე მეტი არის ჩვეულებრივი car parking-ის აი ამ ვიდეოს, ისა ვიდეო რა. ბიჭო, აქ რაღაცა რაღაც ხო არ მოვდივარ ჩემი. ერთ წუთით მეგობრებო. აი ეგრე. ხო. მე მგონი არასწორად მოვდივარ თუ რა ხდება, აღარ ვარ აქ, მაგრამ კაი ხო დაიკიდე. ეხლა უნდა მივიდე პოლიციაში და უნდა ვუთხრა რომ გამიკეთო რა ეს მანქანა. ეს ჯერ კლასიკი მყავს, მაგრამ რა ვიცი ბიჭო, პოლიციაში მუშაობ მაინც. და ამ ჯერ კლასით კიდე რა ვიცი, არ არის ძალიან სწრაფი რა. აზე თუ ვიყო ჩემი კაი, სად არის პოლიცია რა. ესე რომ თქვენ მეგობრებო, ამ ვიდეოზე დაწერეთ ძალიან ბევრი კომენტარები, დაალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ ასევე. ესე რომ მალე გამოვიტანთ რა შემდეგი სერიაც რა. მე მგონი ბიჭო არასწორად მოვდივარ ჩემი რა. ხო, არასწორად მოვდივარ. კაი. აუ, ერთ წუთი ბიჭო, ერთ წუთი, ერთ წუთი. აი რა მინდა. აი სადღაც აქ არის პოლიციის შენობა რა. დაახლოებით აი აქ. აუ ბიჭო, უკან მიწევს დაბრუნება ჩემი. ესე ამ გზიდან არ შეიძლება წასვლა ახლა. ხო, ესე რომ, მოდი ახლა მივალ ბარემ რა უცებ. მადამდე კიდე რა ვიცი თქვენ ახი გამოიწერეთ რა. 100 გამომწერი მე მგონი. ჯერ არ მყავს თუ მყავს, ზუსტად არ ვიცი, არ მენახია, მაგრამ ამ ვიდეოთი მედია უკვე 100 გამომწერზე ავალ რა და 100 გამომწერზე უკვე რომ მოვალ, ვაფშე მაგარ სერიებს დაგახვედრებთ ჩემი ყე რა. ესე რომ დაალაიქეთ ვიდეო კიდევ ერთ ჯერ გეუბნებით, თუ მოგწონთ რომ ვაგრძელებ ამ ძველ სერიებს რა. ესე რომ მალე უნდა ის ვქნა. მივიდე ახლა. ოახ ჩემი. ვაუ, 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 ბიჭო. არ ვიცი ზუსტად ამ ვიდეოს ეხლა ვიღებ დაახლოებით. აი რომელ დღეს, ეხლა დღეს არის მე მგონი 23 ივლისი თუ 22 ივლისი, ზუსტად არ ვიცი. რა, ამ დროებში ვიღებ რა. და არ ვიცი ზუსტად როდის ავდებ, იმიტომ რომ ამ ვიდეოს სერიოზულად უნდა დავამონტაჟო რა. ავი მედია დღეს ვერ გავაგრძელებ ბიჭო სამუშაოს, არ მომდევნო ეპიზოდში, არ ვიცი მომცემენ თუ არა, რადგან ძალიან ცუდად დამევწვა. ბიჭო, აქედან სად მეუბნება ბიჭო, გაგისდა ეს მობიც. აუ, არასწორად რომ მოვარჩიო ესე რა, ეს ძალიან ცუდი. ბიჭო, მერე ამას უნდა, ამ მაპს უნდა ვედო კაცო. აი, ესე არ ჯობია ბიჭო, ნორმალური ტრასა დავიარო რაღაც ზედეთ. ო ბიჭო, ეს. მოდი ცოტა ავწიო, თორე ესე ძალიან არა. აი ბარე მოვედით უკვე, მოვედით, მოვედით ჩვენს პოლიციას შენობასთან, მოვედით. ვახ, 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 ძალიან ისეთი ჯე კლასია ბიჭო რა. კაი ჯე კლასია სასიარულოდ, მაგრამ თან რაღაცა მდიდრულიც არის რა. ძალიან ძვირიანი. ვახ. აუ, რა ძალიან მომენატრა ბიჭო ეს სერიები რა. უნდა მივიდეთ და უნდა დაველაპარაკო ეხლა. ბიჭო რა ჭირი მინდა რა, რატო დაღუყა ბარტყი? ბიჭო შენი ჯართი ბიჭო ის საინტერესებს ჩემი მანქანა მაგარდებს თორე. ეგეც ეგრე მივაყენოთ. დავაი, დავაი, ყველაფერი ჩავაქე. შევედით ახლა და გავესაუბროთ მოდი აქ უფროს. რომ მომცემს რა იმედი ახალ მანქანას, რა ვიცი ბიჭო რა. ალო, გამარჯობა უფროს რა, ვიცი საკმაოდ დიდი ხანი არ მოსულა რა, ნუ. ეხლა კი დღესვე დავიწყებდი მუშაობას და ახლა წესი უნდა ვპატრულებდე ქალაქში, მაგრამ ნუ მანქანა ავარიაში მომივიდა და ახალი მჭირდება რა. რა კაცო თუ მაშინ ახალი უნდა იყიდო კაცო და იმით უნდა იპატრულო თუ რაღაცა უნდა ქნა. ბიჭო, ანუ ჯერ კლასი ვიყიდე რა და არ მაქვს მაგდენი ფული უკვე და რომ მომცეთ და შემდეგ ხელფასიდან გამიუქმოთ თუ რაღაცა რო ვქნათ რა. აუ ჩემი კაი რა. არა ვერა კაცო ვერა, ანუ მაშინ უნდა დატოვო ეს სამსახური. არ მინდა კაცო რომ დავტოვო ეს სამსახური. არა კაცო აბა ესე სად ნახე შენ? ესე იგი რავი მაგდებთ? კი კაცო თუ არ გაქვთ მანქანა მანით უნდა იპატრულო. აი კაი ხო კარგად, ნუ კარგად. ისე მაინც დაფიქრდით. არა კაცო. აუ ჩემი სამსახური დავკარგე. აბა ახლა სად დავიწყო ბიჭო მუშაობა? აუ ბიჭო ეხლა სად დავიწყო რა მუშაობა ახლა? ფუში რატო ჩავაქრა რა მინდა. ვახრა რა კამერა. ვაუ ჩემი, აბა სად დავიწყო ბიჭო მუშაობა იმენა? ვერ გავიგე რა. ერთ ბიჭო ვიღაცა მირეკავს. ვიღაცა მირეკავს და დავაყენო აბა. ახ მოიცდის ეს მოიცდის. აი ესე რაპეში რომ ჩავაქვთ ეს უცებ. გისმენთ, გისმენთ? მოკლედ. შენთმის მაქვს ესეთი დავალება რა. შენ დანიშნულების ადგილზე მიხვალ, იმ ადამიანს მოკლავ და მიიღებ ჩემგან ძალიან დიდ ფულს. და როგორც გავიგე სამსახური უნდა დაკარგო და გამოგადგება დამიჯერე ეს ფული. კი, მაგრამ შენ როგორ მიხვდი, ანუ ვინ ხარ საერთოდ? დამიჯერე შენ ახლა ლოკაციას ჩაგიგდებ, იმ ადგილზე მიხვალ და ხო, იმ ადგილზე მიხვალ და იქ მოკლავ ერთ ადამიანს და მიიღებ ფულს. მე გეუბნები ძმა. კაი, კაი, ხო, კაი. კაი ხო ძმა. ბიჭო, ესე იქ მაწამს ეხლა რა, კაცის მოკლა მე არ გამიჭირდება. ხო, კაცის მოკლა არ გამიჭირდება, აბა ერთ წუთი ლოკაციას რო ჩამიგდებს და გიბრუნდები. მეგობრებო, დაგიბრუნდით, კი რაღაცა ლოკაცია ჩამიგდო და ბარემ დავეშვით ეხლა. ბიჭო, მაგრამ ეს პოლიციის შენობასთან რომ ველაპარაკე ამას კაცო, რა, პასუხები არ ენიჭებენ რამეს? კაი ხო დაიკიდეთ. მოდი დავგაზავ ეხლა და მივალ იმ ადგილზე რა. არა ბიჭო, დღევანდელ ეპიზოდში მაგას ვერ მოვკლავ რა. მოდი დღევანდელ ეპიზოდში საერთოდ იარაღები ხო არ გვიყიდა? არა ბიჭო, იარაღები გვაქვს, მე მაქვს ბიჭო. მაშინ მოდი შემდეგ ეპიზოდში მოვკლავ იმ ადამიანს და მოდი ჯერ სიმის სახლში მივალ. მივალ და მოკლედ შემდეგ ეპიზოდში უკვე მივალ და იმ ადამიანს მოვკლავ, თან სახლში მაქვს იარაღები და მოკლედ მოდი დაურეკავ და ვეტყვი იმას, რომ შუღალი უნდა გავაკეთო რა ეგ. და ასე რომ გამოიწერეთ არხი მეგობრებო, რომ არ გამოგჩეთ შემდეგი ეპიზოდი აუცილებლად. ვახ. კი, ისევ მე ვარ და ერთი რაღაცა უნდა გითხრა, რა, დღეს ვერ მოახერხებ და ხვალე რო იყოს. ბიჭო, რა ხვალე დღეს მე მოკალი კაცო, რა იქნება ეს? არა, ნუ ვერ გამიგეთ რა თქვენ მე მგონი, ანუ ახ, ბიჭო რა. ანუ რომ კაი, არაფერი კაცო, არა, ხვალე უნდა, სხვა დღეს ვერ მოვახერხებ რა მაგას. კაი ხო, მაშინ ვიდეოს 10 ლაიქი მაინც უნდა გქონდეს, რა თქმა გაგიშვა მოსაკვლავად ხვალე. ექნება ძმაო, ექნება, მე მჯერა მაყურებლებს. ხო, კაი. ახ, ეს ვინ არის კაცო? რა გაიწიე ბიჭო რა, კი გაგიტანე. ვახ, ეგ უკვე რაღაცნაირად სახიფათო სიტუაციაა რა, მაგრამ იმედია არ გვატყუებს რაღაცას. და ყველაფერი იქნება ჯიგრულად. ხო, არა ბიჭო, კაი ჯე კლასია, რავი, ანუ გავიქცევი ნეტა. საკმაოდ კი დადის ეხლა რა პოლიცია სად უნდა დამეწიოს კაცო. რას დამეწევა კაცო პოლიცია, რავი, რა უნდა დამეწევა ბიჭო. არა ბიჭო, რა, ნუ 200-ით ვერ მიდის კარგად, მაგრამ რავი ბიჭო, მაინც კარგად მიდის რა. ხო, არა, კაი ტორმოზები აქვს ბიჭო თან რა. და მოსახურებს ის რა კარგად მიდის, შედის. მაგრამ აქ ცოტა მთლიანად თუ არ იხარე ძმა, კაი ავარიაში კი მოხდება. ახ შენი. ალბათ უკვე ამ ვიდეოს გადაღებიდან ხვალე უკვე დაიდება რა ეს ვიდეო რა. აი ესე მოვატრიალოთ ლამაზად. ესე, მოდი აქ დავაპარკინგებ. ესე. ესე მოკლედ თუ ამ ვიდეოს ბევრი მოწონება იქნება, ძალიან მალე დაიდება რა, აი მორიგი ვიდეო, სადაც უკვე მოვკლავთ ალბათ ვიღაცას, რა თქმა უნდა, მე ძალიან არ მინდა მაგის გაკეთება, მაგრამ ფულს ეგრე ჭირდება ძმა რა, მე ვახ, ცოტა უფრო ძალიან ძეს კი არა, შეაფასეთ. შეაფასეთ, ძეს კი არ არის. აუ ბიჭო, ვიდეოს თამბნეილის გაკეთება მინდა ზუსტად, ანუ რაღაცა მე ხარვეზებია რა, და ვერ ვაკეთებ ვიდეოს. ამ იმას, ესე ვიცდები რომ მალე გამოვასწორ ეგ ყველაფერი, მაგრამ რა ვიცი რა. ევალა ეხლა რაღაცა მე კიდე დავისვენებ და მერე მოდი თქვენ კიდე დაგემშვიდობებით და აა ხო რა, ესე რომ აბა ჰე და აბა ჰო. მეგობრებო, ვიდეო გამოიწერეთ აუცილებლად, ვიდეო მეთქი და ვიდეო დალაიქეთ, ასე არხი გამოიწერეთ და აბა თქვენ იცით, აბა ჰე.